ტრაგიკაური თრობა ახალგაზრდებმა რა იციან გართობა სურგსუგან გინებები დალანცვა ჭიკითხელში შეფიცული ძმობა ხანცი სასმელით სავსე მთელი სუფრა უნდა დავიმხოთ თავზე ჩვენგან ისწავლეთ ახალგაზრდებო ეს ხომ მარტო ოცგუმა ვიცით ასე ქალმა ჩვენი სიყვარული დაიჯერა გახსენით ბამბონერა რესტორანში რომ შევდივართ ბუთქუნამ თუ ერთი წაიმღერა ჩვენია ყველა ქერა თავებს დაპატიჟებ ცოტა უდენ ვისკზე ხალხი ვარ ბობოლეია დამაგავს თუ დავინახოთ მივდივარ და ალა ოხრებ ისე როგორც მონღოლეია დღეს მოდას ჩამორჩა ყანწები თამაში მინდა რომ მაგესთა დამცხოვრების რაობა მოდით ვინმე მიხსენით დიჯეის ხანაში რაღაში ჩნდება დუდუკის თაობა ეს არის ჩემი ქართობის უმაღლესი რგოლი გადაბურული ფანჯრები და მანქანაში ბოლი ძღოლი გათიშული ნახე რა ბრატია ირგვლი ყველა და ყველაფერი და თუზე ახატია და ხუდა წავი და თუ სოკა ფიქრები მიფრინავს გასულზე რამდენი მილაპარაკია ამ დროს უფროსი თაობის თავარი გართობა დუმდაკდაკრაკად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 აკ
და ისეთ კალებსა მოგიყვან სიგიჟისგან იმ წუთში აბუთქუნდები რა იდეები მოგის მოგთავში აბსაღა მოსავა და რკულა ოპაში წავიდე და სასმელები დავითვიოთ გრაში ტიტანი კივიჩავი ძიროთ ნებების ზღვაში თუ ქალმა ჩვენი სიყვარული მოინდომა არ უნდა დიდი შრომა ძალიან თუ კი შეცდება იმ წუთავზე მასაც შეძლება კალთაზე ჩამოწუმა ჩვენ სამმა ვიგულო ჩვენი დაიჯერე იგავსა კომუნერა სამივე კლუბში თუ შევედი და ერთი მაიცავი მღერე ჩვენია ყველა კერა